ვინ ახსენა ვადამდელი არჩევნები? მთელი ოპოზიცია ეხლა გვარამიას თამადობით გადაჭრით ამბობს, რომ ვადამდელი იქნება და რა ფაქტიურად წინასაარჩევნო კამპანია აქვს დაანონსებული. გვაქვს ვიდეო რო ნახოთ? ვიდეო არა გვაქვს ამის, მაგრამ ამაზე საუბრობენ და ფაქტიურად წინასაარჩევნო კამპანია აქვს გამოცხადებული. მე დავამატებდი, რომ მარტო ის კი არა, რომ ხალხო ვადამდელი იქნება, ეგეთი განცხადება კი არ გააკეთეს. ესეთი ფორმულირება იყო, რომ ხალხო ვადამდელი იქნებაო და ეხლა ჩვენ უნდა შევთანხმდეთო რა წესებით უნდა ჩატარდეს ეგ ვადამდელი არჩევნებიო, რომ წესიერი არჩევნებად ჩავთვალოთ მერე ჩვენო. ანუ ის კი აღარ არის გასარკვევი ვადამდელი იქნება თუ არა, უკვე ის არის გასარკვევი რა წესებით ჩატარდეს. ხო, ეგრე დააყენა ნაცების ფლანგმა საკითხი. კი ბატონო და ზოგადად ჰაერში ტრიალებს მძიმე განწყობა იმისა, რომ მათ შორის აი მაგალითად ზელენსკის რო შეხვდნენ ესენი სომხეთში მიმდინარე სამიტზე, ჩვენ მაგ დროს თქვით, რომ აი ეს ჟესტი ორივე მხრიდან და ინტენსიური საუბარი იმისა დღესაც გააჟღერეს, ოცნების პოლიტსაბჭოს სხდომა იყო და გააჟღერეს, რომ ამერიკის დელეგაცია აპირებს ჩამოსვლას და მიდის ინტენსიური საუბარი იმაზე, რომ რაღაცა შეთანხმების კონტურებს ეძებდა. შოთა ბოდიში აი არასწორი ტერმინია. მე გეტყვი აი რისი სუნი ტრიალებს კონკრეტულად, ხო? ჰაერში. აი გეტყვი და ეგრევე ჩვენი მაყურებელიც ეგრევე მიხვდება, იმიტომ რომ გაახსენდება რა ეხა არსად არ გამქრალა ეგ სუნი, მაგრამ ხანდახან ინტენსივობა იმატებდა და იკლებდა. აი კოჰაბიტაციის სუნი ტრიალებს რა, აი ხო გახსოვთ? აი ბუნდოვნად მახსოვს მე პირადად ქართული ოცნება რომ მოვიდა ხელისუფლებაში 2012 წელს. აი ხო ელოდებოდი რომ ეხლა ესენი ამ ნაცებს დაასრულებენ და ხალხო ეხლა საჭიროა რომ კოჰაბიტაცია გამოაცხადოთ. აი ეგ ნოტები ჰაერში გაბნეული ხო გახსოვთ? კი. აი აბა დაიჭირეთ ცოტა მუღამი. მე მგონი მე რას ისევ დაუბერა მაგ სიომ. კი, მე რას უჭერ გეტყვი ნახე. აი ბიჭო, ევროპასთან ხო დაიძაბა და დასავლეთთან ურთიერთობა. მაგრამ ეხლა ძალიან გაჯერდა ჰაერი განწყობით, რომ ეს ეხლა სუასე ხო არ იქნება. ისე უნდა განიმუხტოს და ისე უნდა დაალაგდნენ ევროპასთან. და ეს დაალაგების პროცესში ეს ნაცები უნდა ჰოპ შევიდნენ პარლამენტში. ეგე? აი ეგ არის აი ხა რაღაცნაირად აი თვალსა და ხელშუა რაღაცა იგით გაიხედეთ და ჰოპ შევიდნენ პარლამენტში. იმიტომ რომ ყველაფერთან ერთად თავის ტკივილია რა იცი? ბიჭო ხალხი უკვე რაღაც ფასებზე ლაპარაკობს, რაღაცა სოციალურ პრობლემებზე გვაწვება. რაც ქვეყანა მოაგვარეთ, აი უკვე მასეთებზე გვაწვევა. ნუ ფაქტია რომ ხალხი მაგალითად დემოგრაფიის თემაზე და მასიური მიგრაციის თემაზე გაჩნდა ისეთი განწყობები, რომელებიც ნაცები კოცების თემაში აღარ ჯდება და ეს ხო აღმაშფოთებელია, ხა რაღაცა ხო უნდა მოუხერხოთ. არა მარტო სოციალურ ფასების თემაზე, ეხლა ბოლო კვირების განმავლობაში ამ მთავრობამ მომხელა სოციალურ ქსელებში ამხელა ზიანიც მიიღო, ხო? ანუ აი ფაქტიურად რაღაცა კონტენტად იქცა, ხალხი ვიდეოებს რო იწერდნენ იმაზე, რომ ირიღის რაღაცა, გაიგე. 10 ხორცი 10 ლარად გახდა მემი ჩვეულებრივი. და ეს თემებზე სადმე კი არ წავკაცო, ეს ამ თემებზე მიწოლა გაიზრდება. და ასევე ეხლა ფაქტია, რომ დასავლეთისთან დაალაგების დაკვეთა საზოგადოებაში, ნუ დიდია. ნაწილში ყოველთვის. ნაწილში, მაგრამ ეს ნაწილი არ არის მცირე ნაწილი. ეს ნაწილი არის ნახევარზე მეტი. და ოცნება აი ამ პროცესთან ადაპტირება სურს და ამიტომ დასავლეთთან დაალაგება სურს აი გზნებით რაღაცა მთელი გზნებით ისინი საქართველოზე მეტად ზოგიერთ დასავლეთი უკვე. კი, ოცნების შემადგენლობას გადახედეთ ხალხო, ოცნებას რამე კი არ უნდა სხვა. ოცნებას უნდა, რავი, მონაკოში შეეძლოს ჩასვლა და აი ეგ არის ფართი ნაყიდია. ხო, ფართი აქვს. ფართი იქ აქვს. იქ აქვს და ყველაფერი იქ აქვს. ეგ არის ამათი აბსოლუტურიდან თქვი რა გუნია და ეხლა
მაგ დაალაგების პროცესზე მიდიან, როგორც ჩანს, რაღაცა გარიგდნენ რაღაცებს და გადაჭრით გარიგების ერთ-ერთი ნაწილი იქნება კოლექტიური ნაცები გამიყვანე პარლამენტში. და აი მაგის დაორგანიზებას ერთის არ მეტყველება თქვა. აი ჩვენ ხო გვაქვს ეგეთი უხილავი პალანტირი, რომ მე მგონი უნდა ვიყიდოთ ეს პალანტირი, რომელიც ხელს დავადებთ და რაღაცებს ვიბაზრებთ. ხო, მე ვილაპარაკებთ. აი უხილავი პალანტირში ხა ჩავიხედე და უკვე რას ვხედავ. აი ეს კოლექტიური გვარამიები, რომლებიც ერთი წლის წინ ამბობდნენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება არჩევნები როგორ შეიძლება რუსულ არჩევნებში მონაწილეობა და თავის პროდასალურ ფლანგზე ვინც იღებდა მონაწილეობას იმათ რომ ამინუსებდნენ და აი პირდაპირ როგორ იყო ეს დაყენებული საკითხი, რომ ვინც არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს და პარლამენტში შევა, ის არის მსუბუქი ყოფაღზევის ქალს, რასაც ეძახიან ეგ. ხო და გამოხდა ხანი, ხო და უყურე და აი ხო იარეს ერთი წელი რაღაც უწყვეტი პროტესტის 500 რაღაცა დღე და ეხლა გეტყვი რა სიტყვა. აი ხედავ უკვე აგერ მიდევს ეს. უკვე ჩანს. დაიწყებენ რომ ეხლა იცით აი არჩევნების გზით შესაძლებელია აქ რუსული მთავრობის ჩამოღება. აგერ უნგრეთმა მოაჩვენა. ხო იყო ის პუტინის კაცი ის ორბანი. აი უნგრეთის მაგალითზე ჩვენ შეგვიძლია გამოვიტანოთ დასკვნა რომ არჩევნებს აქვს აზრი კაცო და მივიღოთ აი ყველა მიიღებს მონაწილეობას. აი რა ერთი ექი პალანტირი ბესროლე აქეთ ეხა მე უნდა ვიბაზრო მე ხა უნდა გავაკეთო რა პროგნოზი გეტყვი რა. ქართული ოცნება მაგას როგორ შეფუთავს. აი ხა მე მაქვს პრეტენზია რომ ტექსტს გამოვიცნობ. აი ნაცებს ვასრულებ და ნაცები მონაწილეობას იღებენ არჩევნებში, აი მან გადასვლა ხო უნდა მოხდეს და აი მე ვეცდები ხა რომ აი ეგ ტექსტი დავინახო რა. ტექსტი იქნება როგორ იცი? ამერიკასთან ეხა გადატვირთვის პოლიტიკისთვის საჭიროა ხალხო არ ინერვიულოთ და ჩვენ ეხა ნაცებს არჩევნებით დავასრულებთ. კი. რა? კი. არ არის? კი. აი, ნაცებს როგორ დავასრულებთ? არჩევნებით გავცემთ ჩვენ მაგათ პასუხს. აი ეგეთი ტექსტი იქნება რა. ანუ ტიპის საკონსტიტუციო სასამართლოთი ხო უნდა ეკრძალათ? პარტია. არჩევნებით გავცემთ. და მე აი მაგ პალანტირი ხო მაგის ის მე რა მაინტერესებს. აი რას ვერ ხედავ გეტყვი. აი ყველა მასეთებს ხედავ. მასეთებს ყველაფერს ხედავ. აი ოცნება რას იზამს, ნაცები. მე რას ვერ ხედავ. იცი აი ეხლა მაგალითად გვარამია ხო გალიმი ოცნება. აი გვარამია ხო გალიმი ოცნების ვიღაცა არა და აი მე რას ვერ ვიგებ. იცი აი ეს ყველაფერი რო ჩვენ თვალწინ განვითარდება რეალურ დროში. ამაზე რანაირი რეაქცია ექნება ხალხს? აი ეგ აღარ ვიცი. არ ვიცი. აი რა თვალსაზრისით არ ვიცი. მაგას ვერ ხედავ კაცო. არა, რა თვალსაზრისით არ ვიცი გეტყვი, უყურე. აი ოცნება გამოვიდა და იძახის. აი ჩემთვის ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი. აი ოცნება აიძახის, რომ ხახო ეხა აი ნაცებს ვამთავრებთ, აი ეხა უყურე კომისია შეიქმნა, აი ეხა უყურე რა უქნა და უცბად ნაცები ეხა მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას, შევლენ და აი ხო ხედავ რა უქენი, აი ასე დადგება საკითხი. აი ხო ხედავ სიტყვა თავის სიტყვა გადავათქმევინე მეტი რა უყო და აი ასე დადგება სიტუაცია, ხო? აი მე მაინტერესებს. აი გასაგებია, ისიც ვიცი, აი ოცნების როგორი გამправებელი იცი, აჰა შენ ფული თავში რო ჩაარტყავენ ფულს და რასაც გეტყვი ისი ლაპარაკები შო და ის რო ეგეთი გამправებელი გავიგე, მაგრამ აი როგორი ხალხი იცი? რაღაცა მართლა გონია რა. აი მართლა რაღაც გონია, რომ აი კი მარა ნაცები, კი მარა ოცნება რაღაცა ხო უნდა სადღაც ხო უნდა მივიდეს ეს ლოგიკურ და აი ეგეთი ხალხი მაინტერესებს, რომ აი ასეთი სცენარი რო განვითარდება ხალხო. მეტი რა უნდა მოხდეს მეტი, აი უბრალოდ მაინტერესებს. აი გეტყვი რა. ეს ყველაფერი თუ არჩევნებში არ აისახა, თუ ეს ხალხი ასე დადგა, რომ აი ოცნებამ დააყენა ასე თავისი რიგი, ის ნაცებიც უკვე შეგვიძლია ოცნების რიგად მივათვალოთ, უკვე რაღაც ოწვალობთ, ხო? ანუ ორ რიგად დაყო ხალხი და შენ აქეთ მიეცი, შენ იქით მიეცი. ასე თუ დალაგდა
და აი ხალხმა ამ ორი რიგის გარდა სხვა ვერაფერი თუ ვერ დაინახეს ძალიან ცუდად იმიტომ რომ ამაზე აშკარად რაღა უნდა დადგეს მე ნახე ამაზე აშკარად აღარ დადგება ხალხი სუპერ დარტყმა რა იქნება შუაში დარჩენილი დაბნეული მასის გამოშტერების ოცნების მხრიდან რა იქნება იცი რა იმპულსის გავშვება შეიძლება არ მოგწონდეს ესეთი მაგრამ აბა შენი ხმა ხო არ დაიკარგება მას ხო არ მისცემ ხმას გაიგე ამათ მიეჭი ხმა დაკარგულია ბიჭო ამათ რო ხმას რას ქვია რა არ დაკარგე ამათ რო ხმა მიეცი ძმურად ამიხსენი რა აი რას კარგაო მე მაგალითად მეგობრებო მაგ შემოთავაზება რა თუ მართლა ვადამდელი არჩევნებია რა თქმა უნდა ჩვენ ახლა მან მონაწილეობას მივიღებთ და მე უნდა შემოგთავაზოთ წინასაარჩევნო პიარის სტრატეგია აი ეგრევე არ გაგვივლია ეგრევე გთავაზობთ რა აი ჩვენი პიარი უნდა იყოს რომ აი კონკრეტულად ეგრე უნდა დავუყენო ხალხს საქმე რა რომ აი მარტო იმიტომ მოგვეცი ხმა რომ ამათ არ ვიცი აი როგორ იცი ის კი არა რაღაც შეიცვლება რაღაც გადასახადები კანონებს შეცვლით რაღაცას კპირდებით რაღაც პენსიას არა აი პროსტა ხმა რატომ მომეცი იცი აი ოცნებას და ნაცებს რო არ მიცე პროსტა მაგიტომ მომეცი ხმა რა არაფერს არ კპირდები ვაფშე არაფერი დაპირება არა მაგ აი მაგის შანს გაძლევა მაგაზე მეტი საქმე რა მაგაზე მეტი რა გაგიკეთო აი საარჩევნო უბანთან რომ მიხვალ და 41-ის და ნაცებს არ ვიცი რა აჩუქებენ ხა რაღაცა შეიძლება ის თავის ხუთიანი დაუბრუნონ ვაფშე არ ვიცი აი მაგორის შემოხაზვა რო არ მოგიწევს აი პროსტა მაგიტომ მაგაზე დიდი საქმე რა გაგინდა მეტი მაგაზე მეტი რა გაგიკეთოთ არ ვიცი აი საკუთარ თავთან ის პრობლემა ხო მაინც არ გექნება რომ მე რა ჩათლახობებით მოხდება ამ ქვეყანაში მაგაში რო წილი არა გაქვს შენ პირადად აი კონკრეტულად შენ რა ჩათლახობებით მე მოხდება სარკეში რო ჩაიხედავ და იტყვი რომ მე ამისთვის ხმა არ მივიცია რა მეცაც გეტყვი აი მე რო ჩათლახობები მოხდება და ჩვენ რომ იმ ჩათლახობებს წინაღუდგებით აი მაგაში რო წილი გაქვს ეგეც ხო კარგია ეგ ვაფშე კაცო ჩათლახობაში წილი არა გაქვს და პირიქით ჩათლახობას ხელს უშლი მაგაში გაქვს წილი მეტი რაღა გინდა ხო აი კიდე ერთხელ რა არჩევნები რო დაინიშნება და კიდე რო გეტყვიან რომ ეხა საჭიროა რომ აი ეს ოპოზიცია არჩევნებში გავანადგუროთ ეხა როგორ დავასრულებთ იცი ნაცებს აი მორალურად გავანადგურებთ არჩევნებში რომ და ნუ სინამდვილეში ამ ყველაფრის შედეგი იქნება რომ გვარამია იქნება პარლამენტში რამე სხვა შედეგი კი არ იქნება არ ვიცი ხა რამდენ პროცენტს აიღებს ნაციონალური მოძრაობის აი კონგლომერატი ეგ არ ვიცი ეხა ნუ მომთხოვთ იმას პროცენტებს მაგრამ ხა პირველ ნომერს ნიკა გვარამიას რო შეათრევენ პარლამენტში ეგ ხო მოდი გულზე ხელი დავიდოთ ყველამ ვიცით ხო სულ რო ვერ შეათრევენ ოცნება შეათრევს აბარისთვის აკეთებს ხო ადამიანელ არჩევნებს ხო არო კოჰაბიტაცია ხო უნდა დადგეს და ასეთი ამერიკის შეერთებულ შტატებთან ხო რესტარტი უნდა გავაკეთოთ ეხა აბა სხვანაირად როგორ ხო თლად ამერიკასთანაც არ მიდის სტარტი მაგრამ ეს რანაი აი პატივცემული გვამები რო არიან ხო იცი ოცნების გამპრავებლები რა აი თუ ინმეს შეეფერება ეგ ტერმინი პატივცემული გვამი აი ხალხი რო არის ხო იცი ეხა ჩვენ რო გვიტევდნენ იმაზე რომ ოცნება ეხა ნაცებს ასრულებსო და თქვენ რო ოცნებას აკრიტიკებთო ნაცების დასრულებას უშლით ხელს და ამიტომ თქვენც ნაცები ხართო აი ეგ ხალხი რო მოტრიალდება და ეხა იმის ახსნას რო დაიწყებს რომ ნაცების აკრძალვა არ შეიძლება ეხა ეგ რას იწვის იცი ნაცების აკრძალვა როგორ შეიძლება ეხა ხალხო ამერიკასთან უნდა დავლაგდეთ და არჩევნები უნდა იყოს აი მაგ ტექსტის დადება რო დაიწყეს პატივცემული გვამების მხრიდან მაგათში კი არ არის პრობლემა ხალხო აი ერთადერთი ინტრიგა ჩემთვის აი პოლიტიკური ინტრიგა ამ მოსალოდნელ ვადამდელ არჩევნებზე რა ინტრიგა მაქვს იცი მაგას თქვენ კიდე გაჭმევენ თუ არა აი მე მარტო ეგ მაინტერესებს აი რამდენი ადამიანი ამას კიდე შეჭამს თუ ბოლომდე არ შეჭამს
მეტი ინტრიგა არაფერი არ არის. იმდენჯერა გვაქვს უკვე ეგ სერიალი ნანახი, რომ რავი, ხო იცი რაღაც ბრაზილიური სერიალი რო არის, ყველა სერია რო ერთი და იგივე წრეზე მიდის და შემდეგ სერიაში ვითომ არაფერი არ მომხდარა, ისე თავიდან რო იწყება, ხო? ყველაფერი გასაგებია, ყველაფერი ვიცით. აი რამდენი ადამიანი აი ამ ნაგავს კიდე გადაყლაპავს თუ არ გადაყლაპავს, ერთადერთი ინტრიგა ჩემთვის ეხრჩება რა. მე რა მაინტერესებს, ცი? აი ამ ხელისუფლება მიიღო ბოლო 2 წლის განმავლობაში მედიების დაფინანსების როგორი კანონმდებლობა, იცი? ფაქტიურად ერთი მათი კონტროლის გარეშე შეუძლებელია, ანუ ყველაფერი საქმის კურსში შეუძლია იყო. და მეორე, ანუ აი ამ თანხების ჩარიცხვა გარედან იმდენად შეზღუდულია, რომ ფაქტიურად შეუძლია აუკრძალო. გარედან ვინმე თანხა რამ ჩაურიცხოს ამ ტელევიზიებს, უნებრივად დაბლოკვა შეუძლია და თუ ვიღაც მაინც იღებს, მათი პირდაპირ დაჭერა. ეს ფორმულა და ტელევიზია როგორ ფინანსდება? აი კეზერაშვილი ფორმულას როგორ აფინანსებს? ანუ ჩვეულებრივად ბიუჯეტის, ჯარის ბიუჯეტის ქურდობაში ხილებული უცხოეთში მცხოვრები უცხოეთის მოქალაქე ნაცი. უცხოეთი როგორ აფინანსებს ფორმულას? ეს კითხვა არ ჩდება, ანუ ესენი აი როგორ ფუნქციონირებს? ეგ მისტიური ბურუსით მოცული ის არის, რა ქვია, სახელმწიფო ვერ აკონტროლებს. ხო, მაგრამ მან გაირკვა, ხო იცი პასუხი გაიცა მაგაზე. ანუ ფაქტის დონეზე გაიცა. თან ისი კი არ, მე კი არ, ჩემი მითი კი არა, ინტერპრეტაცია თვითონ ოცნებამ რა. ოცნებამ თვითონ დადო ესეთი ინფორმაცია, რომ კეზერაშვილ კოლ-ცენტრები ქონა საქართველოში. მიცემული მწვანე კოლ-ცენტრები. ამ კოლ-ცენტრებით ფული უნდა ეკეთებინონ ფორმულა ეფინანსებს. აი ეხლა დავინახე რასაც წეღან ვერ ხედავდი ხალხი რა. ეხლა დაინახე? კი. ანუ ამდენი ხანი ვცდილობდი განჭრეტას და დავინახე რა მოხდა. მან რა მოხდება გეტყვი ხალხის რეაქცია რა იქნება. კი, ოცნება მაგას აკეთებს. სართლები ხართ ბიჭებო ეგ. ოცნება ჩათლახია ოცნება. მაგრამ ვაიმე ნაცებმა არ მოიგოს და ვაიმე მე მგონი ოცნებას უნდა მივცეთ ხო. ეგი. აი მან ეგ მოხდება გარანტი, ანუ მან მოხდება რა იცი? კი, აი სპექტაკლი, ჯიგრები ხართ ყველაფერი, ყველაფერი ჩასკობელა რა ვქნათ ორ. ამ სპექტაკლის მოსმენა არ შემიძლია, აღარ შემიძლია ამის მართლა ჩათლახები. რას აკეთებს ეს, არ ვიცი ეს მთავრობა, მარა. აი მარას მერე იწყება ხოლმე. ყველაზე მნიშვნელოვანი. იმათმა არ მოიგო, კაცო. უარი დავიდეთ. მე ჩემი ხმა ხო დაიკარგება თუ რა ვიცი რაღაცა რა და იმათმა უნდა მოიგო. იმათმა მოიგეს უკვე. იმათ ერთად ყველას, აი ეგ ერთიანი ორგანიზმია და მოგებული აქვს. ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას ერთად მოგებული აქვს ხალხო. კი, კარგად არის. იმათმა მოგიგეს თქვენ ხართ წაგებული.